ადრეს ობიექტურ სულიერ რა. ვიჩა იცი რა საინტერესოა. აა რა, იქნებ შემოგიგდა. არა, რაღაც ისინი საერთოდ საკმაოდ წერენ რა, ნუ მოულოდნელი წინამძღობა იყო, ოღონდ აი ფრაგმენტური. ვი გადაეყარენ მეორე მეოთხე შეაკვდა ბრიგადა. აი შეაკვდა ისე იომა რა. ამბავი ყო ლეგენდებად რომ მოგისმენია რა, რომ შევიდნენ ახლავე გამოვიდნენ კიდე შევიდნენ რა. კიდე განახევდნენ კიდე შევიდნენ რა. ბიჭო მოუკვდები კი ბატონო, აზრი მითხარი რა. მაშინ ანდრო რა შეარჩიეს ზაფხულში იო მეფთიან მხარი გიჟი ხო უნდა იყო რა. სანამ თოვლი ჩამო ბიჭო თოვლი ჩამოტოს ნისლი იყო თვითმფრინავები იმუშაოს артиლერიას გაუჭირდეს სერჟანტის დონეზე მაინც ხო უნდა ვითოდე ბიჭო კეზერაშვილი რომელი მაკედონელი მყავდა და იქ ამბავი იყო საერთოდ კაცო კეზერაშვილს თავი დაანებე მინისტრი მაინც იყო უგულავას რა უნდა და იქ უგულავა იყო რეალური სარდაფი აი მაგრამ ეგ არის უბედურება ჩვენი ეხლა რომ მაგას გვეგმირთ გონიათ რომ საფლავში უნდა ჩაყვენა. არა, არაფერი არ გონიათ კაცო ხალხზე. აბა რაღაც მიყვებიან საფლავში, რა მითხარი. პოლიტიკურ საფლავზე მიყვება. აი, მოდი ხარი რა. მეცეთ გზა. მათაც რა. საპარლამენტო რესპუბლიკა, ნაცნობობა იყვის კაინს. აი, მოიგებს საპარლამენტო პრემიერი და მოწამოაყენ, ვერ მოიგებს და გაჩერდეს ოპოზიცია იყოს. ბიჭო, როგორც მაშინ მოხდა? არსებობს. არა, როგორც არა, ნაცნობობა შეიძლება უნდა. რა, არა, მოდი, აი გულწრფელ. ნაცნობობა ჩემი ეს ეთნა იგზალო. ეგ ზვიადი არ არის და არც ეგენი არიან ზვიადისტების იდეური ხალხი იყოს, სწორედ მე თორე ასე დღესაც წერეში გავა, დღეს რა გარდაცვლილი კაცებში რო დაიძახოთ, დღეს რა გავლენ ხე. ის ისოშის კაცი იყო. ის აღარ იქნება, არც მერეც. ეს იყო ერთხელ ოჯახი და დედა ჩემი ზვიადისტი იყო. ბიჭო, ის ერთხელ ხდება. ეგეთი რამე ერთხელ ხდება, გესმის? ხელი იყოს გაწოლილი რა. შანსი უნდა მიეცეს. იქ შანსი არ მის არავინ არცაც ერთმანეთს. 91-12 შანსი შეიძლება რა. ახალი საპრეზიდენტო არჩევნები. კიდე ამბავი. ახლა ამის ხელში თუ ჩატარდა როგორი კრივი გამოდის, ხო? ესე იგი ჩვენ ბოქსავებით კაც სუდია მამამისია. კავი შემოგწეს. საჯები ბიზამისები არიან, მაყურებელი ნათესავია და ტელევიზია გადაიღო რომ გავგვიჯო. ჩვენაზე საჯიე წვის, ამან მოიგო ტელევიზია გადავწეს რომ გავულახა და ვიძახო. ბურთი 4-5-ელია. ადგინაკდა და რადგინა 7-ელს მოუგებ ინფორმაციაში წავა რომ გამოიმარჯვა იმან 8-0. ეს დარჩა? არა, მასასულია ჩვენი. ასქია დარჩა, ეს არ უნდა დარჩეს. ეს საკუთ ჩვენ უნდა ვეცადოთ ეს რბილად მოხდეს და თუ არ მოხდება მისი ბრალი უნდა იყოს. აი ესე ვამბობ საჯარო და მაისმინო რა. და მათი ბრალი თუ იქნება, აი ეკამაკ, აი და მე ვიცი მე რა. ვის უკან დაიხიო? ერთი წელი ხო კიდე ვაქვს, კიდე ხო ვაჩუქეთ. აი თქვი 5 იანვრის მერე. და რა შეაჩუქე აგერ რა. აი რა შეაჩუქე აგერ. და აგერ ამის შენა საკონცენტრაციო ბანაკზე. შეკეთე გასხოვდება 20 იმისგან. გახედო არ მინდა, კასაზე ვერ გავდივარ, მე შემიხედია. ჩემი სისხლა ხორცეს ხორობს. იმაში, თან რა ხალხი რა ამწლებს გაუძლეს ფილტა თოფები. რა ის ხალხი აყარა, შიდა ქართველები, კაცო. აბა. ჩვენ პატივს არ ვცერთ ჩვენ ხალხს, რა ღიად არ ველაპარაკებით რა. ეგ არის, ე, მანდა არის. პატივა შემიძლია ხო? დამკვირვებელი ალიოსო შაშანდე მეკა ხო? ამჯეროდა რომ. ეს ასპარეზი გააქვს რომ ისაუბრო. ბიჭო, აგერ არის. უნდა შევხვდეთ მაშინ, სხვა გზა არ არის. მე უნდა შევხვდო. ეროვნული მოძრაობა როგორ იყო? ხალხს ესე გული შედეგი ახსოვს. სად ვიტელები? ბიჭო, დავწანწალებით. ეცხო ზვიადმა. ახსოვს ეს ამენ. გოგა ზვიადმა ეცხო მოერა 19 სოფელი ატიშკა. ხო, ვიცი. მე 14-ში ვუთხარ რომ აღარ შეგრა მოვტიმოთქე რა წავ შეერი ვარო. ავსულები მზე იყო. და ის შეტიპი რომ ისეთ ფორმა ხარ ზოდე ჩასი არის ხომ მე ვარსკვლავიერი ჟამი როა კაც ყველაფერს იტარენ ეგეთს უცნაური მოვლენა ხომ ეგა რა. ბიჭო ხალხი არ იცნობს ზვიადს რა სამწუხარო. ძალიან ისეთ ხანდახან ისეთ სათაცილო რა. ბიჭო ეს ანეკდოტი იყო მაშინ ახლა ჩვენ ხო ედპ გვერჩოდა და აიყო ერთმანეთში გაწევ გამოწევა ხო? ახლა ჩვენ ისინი ჩვენაც გვეძახოთ ჩვენ ვეძახოთ პროჭან ტურისტებს იმას ხო? ჩვენი ბანაკის ანეკდოტი იყო რომ ვიცი მხალების ხედან შიმშილობენ სიცივეა წვიმა რაღაც უბედურება შიმშილობენ ზვიადისთვის. მივიდნენ ოდეპეშნიკები და ეუბნებიან აი ოთხენა წვიმაში ზიხართ ხო? სიცივეა შიბრები ხართ ის კიდე ზის და შოპენს უკრავსო. შოპენი ციცის მაგას ვერ დაწვა. ერთი კონდაკა ხო დამთავრებული. კი ბატონო მეოთხე. ზვიადსაც ხო? კი ბატონო მეოთხე. მერაფსაც ხო? კი ბატონო მეუთხარი და ვიქნებ ახლა სამეც შემოწმის. რაც ადეს მეუთხარი. ხაინდრავა ბაციაშვილი კიტოვანი.
ადრე ყოფილა დასაწავიო. სუისენი ვიყავ, ბატონი და ვინ დაბუგა იქ. ერთი ბანდა ხაცმა იფიქრა, ამას გასწავლე და ვიყავ. 4-ში მიეყავ ქუთაისიდან რომ 4-ში კონცერტია. არჩევნების წინ არის რა. და გადავეკვეთე ადამიანს, ეს არის ჯემო ბაღაშვილი რა. უნი ჭერეს. ოქროსტაცი და და გია ბაღაშვილი ნუ საერთოდ რა. კი, კი. ძალიან კარგები რა. უსაყვარლესი ადამიანი. პრინციპული ხალხი და პრინციპული და ღირსების მქონე. ძალიან ბევრჯერ ბევრი ხნის დიდი ხნის მანძილზე არ წავედი მე ამ მონაწილეობა არ მივიღია მოკლედ ამ იუმორინეში და მე ჩემთვის აი როგორც მსახიობს დამაინტერესა რა ეს გარკვეული ექსპერიმენტი იყო ხო ავიღე ჩემი 10 წლის ნათამაშები პერსონაჟი ჯერ დაიხოცნე მე იქოცეს რაღაცა და იმას გაუკეთე დამოუკიდებელი მონოლოგი ну серьёзные темы было ра хашигни серьёзный როგორ იუმორში გაკეთებული მაგრამ ყველაფერზე შეხებული იყო კი ჯემას უკვე დაგამბები კი ეს ყვითელ ყვითელი ავტობუსები კაცო კლასზე ეხლა ინსტიტუტებს მიადგნენ გავარითე და ზოგს აერთებენ და ზოგს აუქმებენ და ქალიშვილობის ინსტიტუტიც უნდა გავარითო ვაგარი პრობლემაა ეს ხო რა უნდა გაუქმო მაგისთან კონდეს სადა იგი ფიცი ხო ტექნიკუმი არ არის დარჩენილი აი ეს მონოლოგი მომწონდა 4-ში ჩამოყვა რა ხარი რამე პოლიტიკასთან რაღაც ეს თემა ხო რა რომ აი არჩევნების წინ აა პო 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 როგორ გეკატრებო მონოლოგი მქონდა 3 გაკეთებული რა ნუ და კაი ჯანდაბა ჩავედი 1-2 საათი გრიმს ვიკეთებ და ეს ერთმა იმღერა მეორე იმღერა და ჩემი გასვლა და გავედი დავიწყე მონოლოგი და ვიცი აი ხო იცი უახლოვდები ისეთ თემას რომ აი ხლა უნდა ავაფეთქო რაღაცა იქ დარბაში და ქუთაისლების ხედან ეს აბსოლუტურად გაგინული. ვერ გაგინული. ეს რომ დავინახე, ეი, ძალიან გავიკვირდა, დავამატე მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე. მოგჭი ერთ მონოლოგს ჩავყარე მეორე მონოლოგიდან თემები, ბიჭო, ასე ვერ გავყრიმე რა. და ბოლო მაგ მომზადებული აი ეს უდარნი რაღაცა რა და ეს უნდა მეთქი ამიჩი მაინც რაღაცა ვიღაცა ჟორდინა მაინც გავაღიმებ. არა, კაცო, შულს არ ეღიმება და თქვიეს ჩემი სარკმელი ბოლო და გალორკაზე სადღაც ატყობა სიცილი. მაგრამ ეს გიოქნა და დარბაზმა. ის ერთ გაჩენს. ჩემ მე მივიდა. მეორეც ხუთაში აღარ ჩამო, რა მოგივიდა? არ ჩამოვა, გავბრაზდი რა შინაგან. ორმარილია გაშლილი, არ შეიძლება ხერხული. მოუკვდი კაცი, დავიღوارეს სცენაზე, ჩემი ხუთაისი. კაცი როგორ ვერ გავაღიმე მეთქი? ვერაფერს ვერ მპასუხობენ. მეხარე რამე ხوار ხდება აქ რო ხვალ არჩევნებია ხო არც არ მომნამია და ფორმალელია პირველი ჭიქა რო დაასხეს და პობოლების ხედან იქ რო პატეს გცენე რა და უცებ ვაი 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 წამოვარდე რა მოხდა ბატონო გოგა ეს პლებისციტი მკლავდა ეს პლებისციტი მკლავდა ნუცა თორკაში გამერთია მე მითხრეს რომ ესო რა ქვია ახო ერთი კაცი ძის დარბაში და სამი უყურებს გაიწიდა ეს რა არა ნუ ხოდა ეხა მე ჩემი ქუთაისი რაღაცა და არ გამომიგე მე იმას უყურებენ რა თუ იცინი ბოლშევიკე ის მოვლენა კი არა რომ გაგზენდა ეს ესე თქვა ნატურა რა თქვა ხარიცია ტექსტები აქვს 20-30-იან წლების ბოლშევიკების საქართველოში. იმ სიტყვებს იმეორებ. არც აუკითხიათ, არც უნახიათ. ბუნებით არიან რა ისინი. აი იმათ არა ხონდა ტექსი ეს. აი გენერი. არა ეს საერთოდ მოვლენა კაცია რა. ვის კი, ვისაც კი, აი შეხო ყველა გასვარა რა. გინდა ვისა პინდაური გაუკვა. ხო არ გახსოვს. ვიცი ხდე მეძგანვარა ეს. იმათ რო აი იმის ინაგურაციის წინ დამიერეკა და მიმეტი მეძგანვარა. ვინ შეხვდა იმისის გასვარა? ინდაური გაუგზავნა გასვარა, ანუ ვისა შეეხო, ყველა გასვარა. ბიჭო, გერმანიაში ჩავიდა, ახალი პრეზიდენტი იყო, ეუნებოდა,
შეიძლება სისტემა გასვა დღეს ადგილა პრეზიდენტი არაფერია ოხადა შენი გიჟი დედა გერმანელებს ერთად ამაყოფენ რომ ეგეთ სისტემა